საღამოში თუ ვისაშალოთ, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. მადლობთ მოწვევისთვის. ძალიან რთული პროცედურებია. მოკლედ რა გვიხსნათ, რაში მდგომარეობს? ანუ ერთმა უწევა უნდა გადაუგზავნოს ხაღალდი მეორეს, მეორე მესამეს, მესამე მეოთხეს, მერე თქვენთან უნდა მოიტანონ ეს ხაღალდი და ეს ხაღალდი იღებს 75 მილიონი ლარი. დაახლოებით ეგრეა, მაგრამ პროცედურა არის შემდეგში. ესე იგი, კონტროლის პალატამ უნდა მიმართოს სასამართლოს და გამოითხოვოს სასამართლოსგან აღსრულების ფურცელი. აღსრულების ფურცელი ამის შემდეგ უნდა წარადგინოს საახსრულებო ბიუროში და მოთხოვოს აღსრულებო ბიუროს, რომ მოხდინოს შესაბამისი რეაგირება. საახსრულებო ბიურო 5 დღის ვადაში ამ განცხადების შესვლიდან ვალდებულია ბიძინა ივანიშვილს აცნობოს, რომ ამ საქმეზე დაიწყო საახსრულებო წარმოება და ამ ცნობის ფარგლებში მისცეს კიდევ 7 დღე ნებაყოფობით აღნიშნული სამი. ანუ კიდევ 12 დღეზეა საუბარი. არა, შეიძლება ეს არის 5 დღის ვადაში უნდა აცნობოს, ეს შეიძლება იმ მეორე დღეზეა აცნობოს. ანუ მაქსიმალური ვადა არის 12 დღე. მაქსიმალური ვადა არის 12 დღე, რომ ნებაყოფლობით მისცეს კიდევ შესაძლებლობა, რომ ნებაყოფლობით გადაიხადოს აღნიშნულ თანხა. სხვა შემთხვევაში ადმინისტრაციულ სახელთან მიმართებაში ცოტა იყოს კანონი არც ისე მოქნილია, რადგან ამ სახის და ამოდენობის ადმინისტრაციული სახელი ბუნებრივია კანონმდებელს ვერ ექნებოდა გათვალისწინებული და აქედან გამომდინარე მაგალითად ესეთი კლასიფიკაცია სანქციების არის ესეთი, რომ ვთქვათ 50-დან 100 ლარამდე და ყველაზე დიდი სანქცია არის 500 ლარის ზევით და 500 ლარის ზევით არის ზუსტად 75 მილიონი. და აქედან გამომდინარე იქ არის დათქმა, რომ გამომდინარე იქიდან უფრო სწორად, რომ სახდელი მოიაზრებოდა ამ კანონის მიხედვით, თქვათ 10000 ლარამდე და მაქსიმუმ 25000 ლარამდე, რადგან ეს არ არის საგადასახადო ვალდებულება და ადმინისტრაციული სახდელია, აღმასრულებელს პირველი ეტაპი, რაც შეუძლია სანქციასთან მიმართებაში განახორციელოს, უნდა იპოვოს პირის შემოსავლის წყარო. არა ქონება, არამედ შემოსავლის წყარო, რომ შემოსავლის წყაროზე გასცეს განკარგულება და გადანაწილება. ამას დაუბრუნდებით, მაგრამ რას ნიშნავს, რომ აი ვადა იწურება დღეს? დღეს ცელდება მთელი დღის განმავლობაში. რისი ვადა იწურება? სასამართლომ 11-ში განაცხადა, რომ აღნიშნული სანქცია დაეკისროს ბიძინა ივანიშვილს, აღსრულების ვადა დაიწყოს დადგენილების გამოცხადებიდან და იგი არ შეჩერდება მიუხედავად იმისა, გასაჩივრდება თუ არა აღნიშნული დადგენილება. დადგენილება გამოცხადდა 11-ში. მიეცათ ერთი კვირა. კი ბატონო, 7 დღე დასრულდა გუშინ. დღეს აქ გამოჩნდა, რომ კონტროლის პალატა და ჩვენ სხვადასხვა არითმეტიკით შეიძლება და უმუშავოთ. შეიძლება შემდეგი დღიდან და ამას არა გადაგვაში კონტროლის ჩვენ მიყვებით მაგლოგაში, კი ბატონო, დღეს იყოს თუ გნება თვალ იყოს, არ არის პრობლემა. თუ დღემდე დღეს თუ არ შეიტანა, ნუ 12 საათამდე. ნუ არ შეიტანა და არა, ვადა არის 6 საათამდე, იმიტომ რომ 12 საათამდე შეიტანა. ბუნებრივია, ეხა რომ მოინდომოს ბატონმა ბიძინამ თანხის გადახდა, უბრალოდ პროცედურა არის. არა, მე ვლაპარაკობ ამ შემთხვევაში თვითონ აღსრულების ფურცელი უნდა გამოირთმია. აღსრულების ფურცელის გამორთმების ვალდებულება კონტროლის პალატას არ გააჩნია. არა აქვს. კარგი. მას შეუძლია ნებაყოფლობით არ გადახდის შემდეგ მიმართოს სასამართლოს აღსრულების ფურცელი. რისი ვადა იწურება, აი მაინც. დღეს იწურება ნებაყოფლობით გადახდის ვადა. ავა, გადახდის ვადა. გასაგები. ანუ დღეს ბიზნესი მონიშულა ფული არ გადაიხადა. დღეს მდგომარეობით მას არ აქვს. კარგი. ეხლა უნდა დაიწყონ ესე იგი გარკვევა, რა არის მისი შემოსავლის წყარო. უნდა შემოსავლის წყარო. შემდეგ არის საუბარი იმაზე, რომ თქვა შემოსავლის წყაროს მოძებნის შემთხვევაში აღმასრულებელი ახდენს გადანაწილებას და ამ თანხის შევსებას შემოსავლის მიხედვით. და ყველაზე ბოლო ეტაპი ეს არის იძულებით აღსრულებელი სანქციის ნაწილში, ანუ ადმინისტრაციულ სახელის აღსრულების ნაწილში არის ქონების აღრიცხვა, ყადაღის დადება და აუქციონზე გატარება. სანამ აქამდე მივალ მინა კითხოთ, აქამდე ბიძინა ივანიშვილი ყველა ჯარიმას იხდა. ყველა ჯარიმას არა, ერთი ჯარიმა დააკისრეს და გადაიხადა. კი, ერთი, ანუ ყველას. რაც დააკისრეს, ყველა გადაიხადა. ერთი იყო თუ სამი ხარ. და ბევრჯერ მოგვისმენია მისგან, რომ მართალია, ვთქვათ, კანონი საქართველოსში არის უსამართლო. შეერთ შემთხვევაში უსამართლო გადაწყვეტილებებს იღებს სასამართლო, მაგრამ ის არ აპირებს მაინც კანონიერი ველი და ნამუშლოს, როგორც არ უნდა იყოს ეს ველი. ეხლა რამ გამოიწვია? ეხლა არ ამოსულა ბატონი ბიძინა ამ ველიდან. მაშინ, როდესაც სახელმწიფოში არსებობს სახსრულებო წარმოების შესახებ კანონი, ეს მიუთითებს, რომ მოქალაქეს აქვს უფლება აირჩიოს ნებაყოფლობით გადაიხადოს თუ იძულების ღონისძიებებით გადაიხადოს 7%-ით მეტი. აქედან გამომდინარე, ბიძინა ივანიშვილი სარგებლობს უფლებით აირჩიოს, რომელი სახით უნდა სანქციის აღსრულება.
Ну, ман убралд, ам შემთხვევაში ნებაყოფლობით გადახდაზე. Ман ნებაყოფლობით გადახდაზე თქვა უარი და არანაირად საკანონმდებლო რეგულაციის სივრციდან არ გასულა, რადგან კანონი რახან არის დაწერილი, რომ შეიძლება იძულებით აღსრულება, უშვებს, რომ პირმა შეიძლება ნებაყოფლობით უარი განაცხადოს სანქციის სახელის გადახდაზე. აქედან გამომდინარე, ეს არ არის შემთხვევა, როდესაც ბიძინა ივანიშვილმა კანონის სივრციდან გავიდა. თუმცაღა იმ დამოკიდებულებით, რა დამოკიდებულებაც მის მიმართ კონტროლის პალატამ და სასამართლომ ერთობლივად გამოავლინა, ბიძინა ივანიშვილს აბსოლუტური უფლება აქვს გავიდეს მათთან ურთიერთობაში კანონის სივრციდან ამ ფორმით, რადგან თავად ეს უწყებები გავიდნენ კანონის სივრციდან. პრაქტიკულად ჩვენ ახლა გვაქვს სიტუაცია, როდესაც ივანიშვილი მიდის ვითარების დამწვავებით. არა, არ მიდის ვითარების დამწვავებისკენ. ივანიშვილი მიდის იქითკენ, თუ თქვენ იღებთ გადაწყვეტილებებს, რომ აბსოლუტურად დაუსაბუთებლად უკანონოდ ყოველგვარი არგუმენტაციის იმის უფლების უზრუნველყოფით, რომ თავად წარადგინოს მოსაზრება საქმესთან მიმართებაში, თქვენვე მიიღეთ შესაბამისი ზომები და ამოიღეთ ეს თანხა, რომელიც ამოსაღები გაქვს. კარგი, რა შეუძლია გააკეთოს ამ შემთხვევაში სასამართლო საახსრულებო ბიურომ, ზოგადად სახელმწიფომ? დაიწყო შესწავლა ქონების აღრიცხვა და შეფასება, შემდეგ აუქციონზე გატანა და რა ქონება აქვს ბიძინა ივანიშვილს? არ ვიცი, ეს არ არის ჩემი კომპეტენცია, შესაბამისად მე არ ვიცი რა ქონება აქვს ბიძინა ივანიშვილს საქართველოში. რა შეიძლება თავად სანქციის ნაწილს, გარდა იმისა, რომ უსამართლო და უკანონოა, სანქცია თავის მხრივ, განსაკუთრებით როდესაც 150 მილიონზე იყო საუბარი, შეიცავს სახელმწიფოებრივი თვალსაზრისით ეკონომიკური უსაფრთხოების საკითხებს, რადგან აღნიშნული თანხა დღეის მდგომარეობით რა ჯარიმაც არის დაკისრებული, არის ბიუჯეტის 1%. თქვენ წარმოიდგინეთ სავალუტო ბირჟაზე განაცხადი ერთი ფიზიკური პირის, რომელიც ამ თანხით არ ვაჭრობს, ანუ საბანკო ოპერაციებს არ აკეთებს, განაცხადი გააკეთოს და თქვას, რომ მე მჭირდება დღეის მდგომარეობით 75 მილიონი ლარი, რაც გამოიწვევს ლართან მიმართებაში თქვათ აღნიშნული ოპერაცია იმ ფონზე, როდესაც თქვათ პარალელურ რეჟიმში ბანკებიც ამ თანხაზე ივაჭრებენ ბუნებრივად. მოთხოვნა ლარზე გაიზრდება, შესაბამისად სახელმწიფოს იმ ფონზე, როდესაც 1% ბიუჯეტის 1%-ის ზეა საუბარი, სახელმწიფოს გაუჭირდება იმ კურსის შენარჩუნება. ეს თუ გავითვალისწინებთ, რომ მიმოქცევაში არც ისე ბევრი ლარია საერთოდ. ხო, აქედან გამომდინარე, ერთი რო აბსურდული გადაწყვეტილება, უკანონო და დაუსაბუთებელია, საფრთხე შეიცავს სახელმწიფოებრივად, რადგან დოლარში მიიღებენ. არა, ესე არ ხდება დოლარში მიიღებენ, იმიტომ რომ სასამართლო გადაწყვეტილების დადგენილებაში წერია რა ანგარიშზე რა თანხა უნდა ჩაირიცხოს, რომელი კოდით, ანუ ის არის ლარის ანგარიში და შესაბამისად ის დოლარში ვერ მიიღება. აქედან გამომდინარე, ამ კუთხითაც გაუაზრებელი სანქცია იყო და მე იმედი მაქვს, რომ სახელმწიფო ამ მიმართულებითაც იფიქრებს და თქვათ თავის პოლიტიკურ მიზნებს არ შეწირავს იმას, რომ თქვენ კიდე იმედი გაქვთ, რომ შეიძლება რამე შეიცვალოს, იმიტომ რომ რამდენთან შეხვდები ის სასამართლოს გადაწყვეტილება საბოლოო იყო, გასაჩერებას არ ექვემდებარებოდა, მაგრამ ვალდებულება აღსრულების არ გააჩნია კონტროლის პალატას, აქაც სამართლებრივი რაღაც საკითხები დაურეგულირებელია კანონმდებლობით, გამომდინარე იქიდან, რომ პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ კანონში ნაჩქარები და ერთ პირზე მორგებული ცვლილებები იქნა შეტანილი. იურიდიული ანალიზით რო წავიდეთ, აქვს თუ არა ზოგადად კონტროლის პალატას უფლება იყოს საახსრულებო ფურცელი, რადგან ბიძინა ივანიშვილი კონტროლის პალატის მოვალე არ არის. საახსრულებო ფურცლის აღების უფლება აქვს ზოგადად მოვალეს და აქიდან უბრალოდ ის რომლის ვალიც გააჩნიათ, აქიდან გამომდინარე არის თუ არა კონტროლის პალატა უფლება მოსილი ამ დავაში აიღოს აღნიშნული საახსრულებო ფურცელი და შემდეგ არის თუ არა უფლება მოსილი საახსრულებო ბიურო განახორციელოს კონტროლის პალატის მოთხოვნის საფუძველზე აღნიშნული სანქციის აღსრულება. აქედან გამომდინარე, სამართლებრივი პრობლემებიც არსებობს, ეკონომიკური პრობლემებიც არსებობს და ჩემის აზრით პოლიტიკური პრობლემებიც იარსებებს შესაბამისად. ხო, მაგრამ ეს პრობლემები, რომელზეც თქვენ საუბრობთ, რაღაც გარკვეულწილად მიზეზი იმისა, რომ ეს ფურცელი დღემდე იქ არ მისვლა საზრუნო. არ გამოვრიცხავ, იმიტომ რომ ის ცვლილებები, რომელიც განხორციელდა კანონში და ერთის მხრივ რაღაც არსებობს აზრი, რომ ეს იყო თქვათ კანონის გაუმჯობესებისკენ მიმართული ქმედებები, თქვათ იქ შემოვიდა რომ კონტროლის პალატა თვითონ ვერ აჯარიმებს და მიმართავს სასამართლოს და მე არსებით განსხვავებას ვერ ხედავ თუ არა თქვათ 50%-იანი ცვლილებები გადაწყვეტილებებში. ვადები შემცირდა, 150 მილიონიან დავას რო სასამართლო კონტროლის პალატა და ყველა ამთავრებს ორჯერ 48 საათში, ეს უკვე მიუთითებს, რომ რაღაც მხარ ნორმალურად არ არის.
Tom Rom, imše ertchem tkhovashi 10 dghisva da iqo gasachivrebis 1 tvisva da iqo ik dadgenili agar kona apelatsias ramdekhanshi ganikhinavda da mas sheezlo vtkat sruqopinat emjena ak პირველ ინსტანციასაც და მეორე ინსტანციასაც განისაზღვრა რომ 48 საათში აუცილებლად უნდა განიხილოს და გადაწყვიტოს მიუხედავად საქმის მოცულობისა 48 საათში უნდა მიეცეს პირს გასაჩივრების უფლება 48 საათში აპელაციამ უნდა გადაწყვიტოს და ის უკვე საბოლოო და აღარ საჩივდება აქედან გამომდინარე ეს სიჩქარე რაც ვთქვათ ეს ტემპი რაც აკრეფილია დაჯარიმებასთან დაკავშირებით ბუნებრივია ინერცი თუნა გავრცელებული ყო აღსრულებაც მაგრამ ეს არ ჩანს შეიძლება რაზე თქვენ საუბრობთ ყველა ამ ლაფსუსებზე თუ კაზუსებზე იურიდიულზე არსებობს სადმე სასამართლო რომელიც ამ თქვენ არგუმენტებს მოისმენს და თქვა ბიძინა ივანიშვილს თავიდან აცნობს ჯარიმის გადახდას დღეს მდგომარეობით საქართველოსში არ არსებობს ინსტანცია სადაც შეიძლება აღნიშნოს გადაწყვეტილების გასაჩივება რაც შეიძლება საერთაშორისო სასამართლოს ადვოკატთა ჯგუფი ამ მიმართულებაზე მუშაობს შესაბამის საჩივარს მოამზადებს და წარადგენს სტრასბურგის ადამიანის უფლებათა საერთაშორისო თუმცა სტრასბურგის სასამართლო იმითია ცნობილი რომ იმ პროცესში დროის თვალსაზრისით ნუ ისეთი ეფექტური არ იქნება რომ თქვათ ხვალ დაურეკონ და უთხრან რომ არ შეიძლება ამის გაკეთება და ან რაღაც ფურცელი გამოატანო რომ სო შეწყვეტილია საქმე და არ შეიძლება დაჯარიმება მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს იქნება მიუხედავად დროის ფაქტორის გათვალისწინებისა ეს იქნება ერთადერთი მექანიზმი რომელიც კიდევ ერთხელ იმ ადამიანებს ყოველ შემთხვევაში მე მგონია რომ ცოტანი არიან, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იმ ადამიანებს რომლებსაც ჯერათ რომ ეს სამართლიანი გადაწყვეტილება იყო, ნახონ რომ ეს იყო უსამართლო გადაწყვეტილება, რომ სახელმწიფომ მოახდინა გამოძალვის ლეგიტიმაცია აღნიშნული საქმით. ამაში მონაწილეობა მიიღო კონტროლის პალატამ და სასამართლომ ერთობლივად. სანამ სტრასბურგის სასამართლო ამ საქმის გაარკვევს, შეგვიძლია ვთქვა პირდაპირ რომ თუ კი ბიძინა ივანიშვილს საქართველოში აქვს რაიმე ქონება ძალიან დიდი შანსია მაზე ახსრულებს უფლება სახელმწიფოს გააჩნია მაზე ახსრულებს უფლება სახელმწიფოს გააჩნია ძალიან დიდი მადლობა შალოთ აგუმაძე ბიზნეს ადვოკატი იყო ჩვენი სტუმარი